თიკა, როგორც დაცვის კომპანიის წარმომადგენელს, შენთან გვაქვს რამოდენიმე კითხვა. პირველით დავიწყებ. დავიწყეთ. რა ტიპის ობიექტებს იცავთ ძირითადად? ჩვენ ვიცავთ მაღაზიებს, სხვადასხვა საწყობებს, მოკლედ ნებისმიერი ტიპის ობიექტი და ფართი შეგვიძლია დავიცვათ, რომელიც იქნება აღჭურვილი საგანგაშო ღილაკით სიგნალიზაციით და ასევე სრული დაცვის სისტემით, რა თქმა უნდა, ვიდეო მონიტორინგით და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. მეორე კითხვა მაინტერესებს, რამდენი ხანია რაც ბაზარზე ხართ? ჩვენ ბაზარზე ვართ 2015 წლიდან და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მალე უმოკლეს ვადაში მოგვენიჭა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ კერძო დაცვითი საქმიანობის ლიცენზია. შემდეგი კითხვა არის, როგორ ხდება თქვენთან კომუნიკაცია? ჩვენ შეგვიძლიათ მოგვმართოთ, როგორც ტელეფონზე, ასევე გვაქვს ჩვენი საიტი, სადაც პირდაპირ შეუძლია მომხმარებელი შევიდეს, დარეგისტრირდეს და ასევე ძალიან კარგი და მოქნილი სისტემა გვაქვს, შეუძლია თავად მიუთითოს თანხა, თუ რა თანხათ უღირს ჩვენი მომსახურება, შემდეგ უკვე მოლაპარაკების და შეთანხმების საფუძველზე ვიწყებთ თანამშრომლობას. ძალიან კარგი, მადლობა დიდი. მადლობა თქვენ.